სევდიან სარკეში და უცხო ღამიდან სანთლებით მისდევენ ყვავები ამ აპრილს პოეტს გარინდებულს როგორც პირამიდა ზარების ტირილში კრიგალი გამაფრენს გუმბათებს აკივლებს ხატების ანთება ჰაერში ერხება ფრთები ანგელოზების სამრეკლოს წუხილი რომ გაიფანტება ტაძარში შევდივარ მწუხარე ლოცვებით ჩემს ცოდვილ სავანეს ქაოსი ედება თითქოს ვარ სიზმარში და ირგვლივ ქვებია ჭლეკიან ფერებით ბაღებში თენდება ჩემს ვიწრო ოთახში წამები ქრებიან ჯვარებთან გაივლის ფარული ვედრება წირვებით წამიღებს წამების მწვერვალი ვარდისფერ სარკეში სურვილი ბერდება თვარესთან ჩამოწვა უვნებო ფერვალი მე ჩუმი მივყვები ლანდების ასეულს ღამე უდაბნოა ვნება კოშმარია ქუჩაში მცხოვრებს და სახლიდან გაქცეულს შემინდე წმინდა მარია ზაფხულის თბილღამეებს სამრეკლოებსა და სასაფლაოებზე ათევს. ხშირად ადის მთაწმინდასა და დიდუბის პანთეონში. უყვარს საღამოს ბინდბუნდი, სასაფლაოს მდუმარება, მარტო ყოფნა თავის ფიქრებთან. გაიგონებს თუ არა ქუჩაში სამგლოვიარო მუსიკის ხმებს, მაშინვე აედევნება პროცესიას. დაიკრებს გულზე ხელებს და მდუმარედ გაჰყვება სასაფლაომდე. არ იკითხავს ვის ან სად ასაფლავებენ, ეს სულ ერთია. იცის, ვიღაცას გლოვობენ და თვითონაც ამ გლოვის ჩუმი მონაწილე ხდება. წამი აღმაფრენის და ფიქრი ნაჩვევი ღმერთო გამაფრინე და ქრისტე მაჩვენე ხელს მაღლა აგიშვერს ცოდვა ადამიანისა ღმერთო გამაგიჟე და შენვე დამიცავ ნედავ ზღვის ძახილზე გრიგალს გავეტაცე ღმერთო გამაღვიძე მე სხვა პლანეტაზე მიმაქვს პანაშვიდი ვარღია ბაღისებრ ღმერთო და მომშვიდე და ძილი მაღირზე ყოვლისა დაბადებული ხშირად ესწრება წირვებს უყვარს საეკლესიო გალობა კათოლიკეთა ეკლესიის ორღანოს ხმა განსაკუთრებით იტაცებს სააღდგომო ცერემონიალი რაღაც შეუცნობელ ექსტაზს რომ განაცდევინებს საოცრად განიცდის მუსიკას შეუძლია დიდხანს ძალიან დიდხანს იდგეს ქუჩაში და გარინდებული უსმინოს როიალის ხმას. უყვარს ეტლით სეირნობა, ყვავილები, უფრო ვარდი და ია. ცაციათი გულზე მიიხუტებს იისკონას და პირველსავე შემხვედ მეგობარ ქალს მიართმევს. დროდადრო დებს ესტუმრება წალენჯიხაში, მაგრამ იქ დიდხანს ვერძლებს და უმალ თბილისს უბრუნდება. უყვარს თბილისი. გარიჟრაჟიდან შუაღამემდე მოჩვენებასავით დაეხეტება მის ქუჩებში, მუდამ ნერვიული და ფერმკრთალი, თმა აწეწილი. ზამთარს დაფხულ დაფლეთილი სამოსიაცვია. თრთოლვით წერს ლექსებს. მისი ლექსების უმრავლესობა ღიაცის ქვეშაა შექმნილი. ტერენტი გრანელის პოეზიამ 1924 წელს მიაღწია თავის მწვერვალს. მან გამოსცა ახალი ლექსების წიგნი მემენტო მორი. ამ წიგნის გამოსვლამ ცხოველი ინტერესი გამოიწვია. ამავე წელს რუსთაველის თეატრში ტერენტი გრანელს დიდი სალიტერატურო საღამო გაუმართეს და საგანგებო გაზეთიც მიუძღვნეს, სადაც ივანე გომართელი, გიორგი ნადირაძე, კონსტანტინე კაპანელი, ვასილ ბარნოვი, პლატონ კეშელავა და სხვები მაღალ შეფასებას აძლევენ ტერენტი გრანელის პოეზიას. ახლა უფრო ხშირია შეცდომების დაშვება. ახლა მოდის ივნისი ირგვლივ მწვანე მოლია. ჩემი წმინდა სახელი პოეზიას დარჩება, ჩემი გული და სისხლის მემენტო მორია. დღეს 3 ივნისის, მინდა იყოს 13. ჩემს გარშემო ციხეა მწუხარების სავანე, რომ დომო და სიცოცხლე სიკვდილს არ ვიწამებდი, მიწა არ იქნებოდა ჩემთვის შავი სამარე. სადღაც მთასთან იწვიმა, სადღაც მთაზე ბურია, ამნაირი ღიმილი უწინ მე არ ვიცოდი. ახლა მეცას ფუცქერი, ცაზე ანთებულია ვარსკვლავების სიმბოლო თეთრი მარადისობის. ახლა რა ვქნა, არ ვიცი. მე, როდესაც ასე ვარ, როცა სულს ეპარება ჩრდილები სიბერის, მე ძლიერი ტალანტი, ზეციური არსება, ჩემი ნაზი სამშობლო, ლაჟვარდები ცისფერი. რა ვქნა, შავი ღამეა, მძიმე და უსაშველო. მახსოვს ჩემი სოფელი მისი ყრუ ადგილები. ახლა რაღაც სხვა მინდა, რაღაც სხვა უსახელო,
რომ დაღუპვა მომელის ვიცი დანამდვილებით. ნელა გადის დღეები და ძნელია გარჩევა. მე ძვირფასო ვერ მოვა, გზა შენამდე შორია. ჩემი გვარი გრანელი პოეზიას დარჩება, ჩემი გული და სისხლი ეს მემენტო მორია. 1926 წელს ტერენტი გრანელმა გამოსცა ლექსების უკანასკნელი წიგნი. 1928 წლიდან კი იწყება პოეტის მკვეთრი სულიერი დეპრესია. ამ პერიოდის წერილები, სადღიურო ჩანაწერები და ლირიკა მოწმობენ მის სულიერ მსხვერპლს. რა თქმა უნდა, ტერენტი გრანელი კარგად გრძნობდა თავის ამ უდიდეს პიროვნულ ადამიანურ ტრაგედიას და ეს უფრო ამძაფრებდა მის ტრაგიზმს. გოეთე წერდა: ადამიანის ბუნებას განსაზღვრულ მიჯნამდის თუ ძალუც როგორც სიხარულის, ისეთ კივილის თუ ტანჯვის გადატანა. როცა იგი ამ მიჯნას გადასცდება, უთუოდ დაიღუპება. სწორედ ასევე დაემართა გრანელსაც. გამხდარი და დაუძლურებული ძლივსღა დააბიჯებდა. ჩაუქრა შთაგონებული თვალების ელვარება, თლად მოეშვა. დადიოდა თბილისის ქუჩებში, ცოცხალი გლოვა და სევდა. უბით დახონდა სისხლიანი რვეული და მისი სახე სანთელივით დნებოდა. უკანასკნელი 4 წელი პოეტმა თბილისისა და სურამის ფსიქიატრიულ საავადმყოფოებში გაატარა. ფიროსმანივით მიტოვებულმა და მივიწყებულმა, ძიმედ დაავადებულმა ტერენტი გრანელმა სამუდამოდ დახუჭა თვალები 1934 წლის 10 ოქტომბერს არამიანცის საავადმყოფოში. რამდენიმე კაცისაგან შემდგარმა პროცესიამ პოეტის ცხედარი პეტრე პავლეს სასაფლაოს მიაბარა. მე იმდენად შევეჩვიეს სიკვდილს, რომ აქამდე ცოცხალი ვარ მეკვირს. მე იმდენად შევეჩვიე ლანდებს, მინდა თოლშიც მათი კვალი ჩანდეს. მე იმდენად შევეჩვიე სევდას, ყველა ლექსი ცრემლით დამისველდა. მე იმდენად შევეჩვიე ღამესის სინათლე, ვიცი გამაწამებს. მე იმდენად შევეჩვიე სიკვდილს, რომ აქამდე ცოცხალი ვარ მეკვირს. ისევ დადგება სორნელი ნისლის, სულს წაიღებენ თეთრი ფიქრები. მღრუ ადგილას ვინმე გაივლის, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები. ჩვეულებრივი მთვარე ამოვა და გაქრებიან თეთრი ფიქრები. მღრუ ადგილას ვინმე სხვა მოვა, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები. და სულის ლანდი ისევ გაჩნდება და ისევ მოვა დღე შერიგების. ვიცი, ამ კლდეზე ვინმე დაჯდება, მაშინ, როდესაც მე არ ვიქნები. დადგება ზამთარი, მოუკვდები ღამით. გათენებისას, როდესაც გარედ იქნება ზამთრის გაცებული მთვარე და ყინვა. სიკვდილის წინ მომაგონდება თბილისის ღამეები და ჩემი უზენაესი და ეს ორი შეერთებული კოცონი, რომელიც მეწევა მე ყოველთვის. ასე გათავდება სინათლე, გაქრებიან მოგონებების წამები, გადავეცემი სიკვდილის მდუმარე ხელებს. ჩემი წამებული სხეული შეუერთდება მსოფლიო ელემენტებს და მე ვიგრძნობ უმაღლეს მოსვენებას. ჩემი კუბო იქნება სადა და პროცესია უცრემლო. მე დამას აფლავებენ შუადღის 2 საათზე თბილისის ახლო. ჩემი დაკრძალვის დღეს აიშლებიან ფერადი ღრუბლები და ამოვარდება შორეული კრიალი. ბალდახინი, რომელიც წაიღებს ჩემს ცხედარს, იქნება თეთრი და მოძველებული. პანაშვიდს გადამიხდის ვინმე უბრალო მღვდელი, რომელსაც არ ექნება წაკითხული ჩემი სისხლიანი წიგნი, მემენტო მორი. არ შევეცოდები მღვდელს, რომელსაც არ ექნება წაკითხული ჩემი დაფერფლილი სულის ისტორია. მხოლოდ ცხედართან მდგომ პოეტებს მოაგონდებათ ჩემს დანისლულ ლექსებთან სტრიქონები
მოვა უიმედობა. პანაშვიდი გათავდება ქარში. ჩემს ხედარს ნელა ჩაუშვებენ სამარეში და პირველ მიწას სახეზე მომაყრის ვინმე უხეში მესაფლავე. კუბოს ფიცარზე შეწყდება უკანასკნელი გუგუნი მიწის და ქვების. პროცესია დაიშლება. მე და სიჩუმე დავრჩებით მარტო. გზაში ისაუბრებენ ჩემზე. დაღამდება. მე შემეშინდება მარტო საფლავზე ღამით. დავტოვებ კუბოს ტანშიშველი და გამოვიქცევი სამარიდან და გიჟივით ვიკივლებ რომ მომეშველონ, რომ დამიფარონ. არავინ იქნება ჩემი მხსნელი. ისევ დავეცემი. თავს ვიგრძნობ სამარეში და კვლავ მივეცემი ძილს და უსრულებელს. ნათელივით თავზე დამადგება ჩემი განუყრელი და სიჩუმე. თეთრად დასუდრული იქნება მთელი ქვეყანა. ის სოფელი, სადაც მე დავიბადე და ემსგავსება უდაბნოს. გაივლის ზამთარი წვიმით და ქარებით. დადგებიან გაზაფხულის დღეები. შეიფოთლება სასაფლაო. კვირადილით, როდესაც ყველა მლოცველისთვის გაიღება ეკლესიის კარი, ჩემს საფლავთან დაფიქრებული მოვა ვინმე ქალი. მოიგონებს ჩემს დამწვარ სახეს, მოიგონებს ჩემს წამებას და შევეცოდები. ასე გაივლიან საუკუნეები. ჩემს საფლავს დაადგება მზე შორეულ რიცხვის. ჩემ მიერ უხილავს საღამოს ბინდი დაფარავს მივიწყებულ ლოდებს და ჩემი საფლავით შეიმოსება სიბნელით. წამოვა წვიმა, ქარიშხალი და მოწყენილ საფლავზე დამაყრის ყვითელ ფოთლებს. ასეთ დროთა შავი წვეთებით დახავსდება ჩემი სამარე. ზედ წამოიზრდება ბალახი. ზაფხულში საღამო დროს ჩემს საფლავს შაულიან თეთრად გამოწყობილი ქალები. შორს სარკესთან უცნობი თითები დაუგრავს როიალს. დილადრიან უიმედოდ იკივლებენ ორთქმავლები. მოვა კვირადღე და ჩემს ახლოს დარეკავენ ზარებს, აანთებენ სანთლებს. დაიღრიალებენ ხელაპყრობილი მლოცველები. წირვა გათავდება. საყდარს დაკეტავენ. ხატები დამწყდეულ ტუსაღებივით დარჩებიან შიგ და სასაფლაოს ჩხივილით გადაუფრეს ხვავი. გაქრება თვალები, რომელსაც ესვენა თბილისის ღამეები მძიმე ლოდებივით და ჩემი სამარის სამუდამო დარაჯი იქნება ჩემი უზენაესი და სიჩუმე. სადღაც ზდუმს მთები, სადღაც ნისლია, ვერ გადურჩები სულის წვალებას, მე რომ გაფრენა არ შემიძლია ეს უკვე ნიშნავს გარდაცვალებას. სადღაც ზდუმს დილა, სადღაც ძილია, გზა გაიარეს სადღაც ქალებმა, ჩემი სხეული რომ დაღლილია ეს უკვე ნიშნავს გარდაცვალებას. და სადღაც ბაღთან ვიღაც იცდიდა და უცებ ზეცა ნახეს თვალებმა, რომ ვერ შევძელი გასვლა მიწიდან ეს უკვე ნიშნავს გარდაცვალებას. გადაცემაზე მუშაობდნენ რედაქტორი ლერი ალიმონაკი, მონტაჟი ალექსანდრე ღონღაძე, ახმოვანებდნენ თამარ კილაძე, გიორგი ჯიქია, ბექა ელბაქიძე.